ყველას ხომ ჩვენი დღის რუტინა და კვების რაციონი გვაქვს, თუმცა ახალი წლის დღეები თავის მრავალფეროვანი სუფრით და გემრიელი კერძებით ცოტათი გადაგვახვევინებს ხოლმე გზიდან, მით უმეტეს რომ მარხულთათვის შობის მარხვაც დასრულდა. თავისთავად ცხადია, გემრიელ კვებაზე უარს ვერ ვიტყვით, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჯანმრთელობა, რასაც ჭარბი საკვები და ალკოჰოლი ძალიან აზიანებს. ჩვენ დღეს ნუტრიციოლოგისგან მივიღებთ დროულ და საჭირო რჩევებს განტვირთვის დღეებთან დაკავშირებით. სოფო ქურდაძეა ჩვენთან ერთად, დილა მშვიდობისა, სოფო, აი როგორ მოუმზადებია სხვადასხვა ჩვენი ორგანიზმისთვის უკვე ამ ეტაპზე საჭირო ინგრედიენტები, რომლითაც შევძლებთ მოვამზადოთ საჭირო კოქტეილები და დეტოქსი ჩაბუტაროთ ჩვენს ორგანიზმს. სოფო, დილა მშვიდობისა. გივოცავთ პირველ რიგში შობა ახალ წელს, საუკეთესო წელი გქონდეს და საუკეთესოში იგულისხმება ხოლმე ჩვენი ჯანმრთელობაც პირველ რიგში, რაც მეტწილად დაკავშირებულია ხოლმე ჩვენს კვებასთან, რომელსაც ხანდახან აურევთ ხოლმე ახალი წლის პერიოდში და რაღაცნაირად მოუწყდებით ამ ჩვენი დღის კვების რუტინას და ცოტა ვიფსებით ხოლმე არასასურველი საკვების. კი, ყველას თითოეული ჩვენთაგანის ჩვენი მაყურებლის დარწმუნებული ვარ, კვების სტილი და რეჟიმი საკმაოდ გადატვირთული იყო ახლა და ვიწყებთ უკვე საუბარს იმაზე, თუ როგორ შეიძლება რომ გავანთავისუფლოთ ჩვენი ორგანიზმი არასაჭირო და რაღაც მანკიერი ნივთიერებებისგან. კი ბატონო, რას ვაკეთებ? ძირითადად ნივთიერებისგან, ჩემ თავზე ესე მოხდა. არა მარტო თქვენ თავზე, ჩვენც აკეთებთ. კი ბატონო, პირველ რიგში გილოცავთ ყველა დღეს საუბრად თქვენს და თქვენს მაყურებელსაც. როგორც წესი, ახალი წელიც შობაც და უკვე ამასთან ერთად მარხვის გასვლაც ასოცირდება ხოლმე ერთიანად გადაჭარბებული კალორიების მიღებასთან და პარალელურად ალკოჰოლისაც. ეს ყველაფერი ერთად ჯამში იწვევს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ანთების წარმოქმნენ ნივთიერების დაგროვებას, ალკოჰოლიც და ბევრი შაქარი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ვთქვათ, მივირთმევთ ნიგვზიან საკვებს, ასევე მივირთმევთ ხოლმე ძალიან ბევრ შაქარს. ეს ყველაფერი კომბინაციაში ქმნის ანთების კერებს ორგანიზმში. ალბათ შეამჩნევდით კიდეც, რომ თუ მაგალითად ბევრი ნიგვზიანი მოგვივა, კანზე იწყება ხოლმე გამონაყარი. ანუ ეს ნიშნავს, რომ რაღაც ანთება ხდება ორგანიზმის შიგნით და გამოხატულებას პოვებს ხოლმე გარეთ, ანუ კანზე. ანუ კანიც არის ორგანო, უბრალოდ გარეგანი, რომელსაც ვხედავთ. იგივე პროცესები მიმდინარეობს ორგანიზმშიც. იმისთვის, რომ სწორად მოხდეს, ასე ვთქვათ, ამ ნივთიერებების გამოდევნა, არსებობს რაღაც მეთოდები და გზები, რითაც შეიძლება, რომ ჩვენს ორგანიზმს დავეხმაროთ დეტოქსად წოდებულ განტვირთვაში და, ასე ვთქვათ, ამ ნივთიერებების დაბალანსებას. შეიძლება ვთქვათ, რომ ჯადოსნური პროდუქტები გვაქვს მობილიზებული, ხო? ნამდვილად, ყველაფერი, რასაც თქვენ ხედავთ და ნელ-ნელა მივყვებით და თან ავხსნით, რომელი კონკრეტული რას შეიცავს და რატომ არის კარგი, ძირითადად მდიდარი არის ანტიოქსიდანტებით, რომლებიც არიან ნივთიერებები, რომლებიც სწორედ ამ ანთების კერებს ებრძვიან. და უხეშად რომ თქვათ, უბრალოდ ანეიტრალებენ ამ ანთებას. დავიწყოთ, კი ბატონო, პირველი რაც ბაზა არის და ძირითადი დაგვჭირდება არის კეფირი, რომელიც არის პრობიოტიკების წყარო. პრობიოტიკები გახლავთ ცოცხალი ბაქტერიები, რომლებიც მონაწილეობენ საჭმლის მონელებაში და გვეხმარებიან, რომ საჭმლის მონელების პროცესი გამართულად წავიდეს. იმიტომ რომ თუ საჭმლის მონელება არ არის გამართული, ვერც შეთვისება ხდება საკვები ნივთიერებების და ვერც მონელება. ამიტომაც შესაძლო არის, რომ რიგი პროცესები განვითარდეს ორგანიზმში არასახარბიელო. პროპორციულად რამდენი გვჭირდება? ეს არის თქვენზე დამოკიდებული, ეხა თვალისობით გავაკეთებთ, იმიტომ რომ თქვენ რას ისქის და რა კონსისტენციის მასაც მოგეწონებათ იმის მიხედვით, სისქეს ვაკონტროლებთ ან კეფირით, ან წყლით. მათ, ვისაც აქვს ლაქტოზის აუტარლობა და თქვათ კეფირის მიღება არ შეუძლიათ, შეუძლიათ ჩანაცვლონ კეფირი მაგალითად ან ლაქტოზორძით, ან ცენარეული რძით, რომელიც იგივე ბაზის როლს გამოხატავს. შემდეგი ინგრედიენტი, დავიწყოთ ნიახურით, რომელიც შეიძლება წარმოუდგენელი იყოს ამ კომბინაციაში და ვაკეთებთ. მოხდება ნიახური კეფირს. გემო იმდენ კეფი იმ გემო იმენ დაბალანს და სხვა ხილით, რომ ნიახურის არომატი და გემო არ შეიმჩნევა. კი ბატონო. ესე იგი, ნიახურზე რა შეიძლება, რატომ ნიახური? ერთი, იმიტომ რომ ნიახურის ძირები ძალიან დიდი რაოდენობის უჯრედის შეიცავს. უჯრედისი პარალელურად გვეხმარება ასევე მონელებაში და საჭმლის მონელებელი სისტემის გამართვაში, იმიტომ რომ თუ მონელება არ არის, ვერც გამოდევნა ვერ მოხდება ამ დაგროვებული ანთების წარმოქმნელი ნივთიერებების. სოფო, ის რა მაინტერესებს? ჩვენ ამას ახლა რასაც ვამზადებთ, დღის რუტინული კვების პარალელურად შეგვიძლია მივიღოთ, თუ მხოლოდ ამ საკვებზე უნდა ვიყოთ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში? იდეალური იქნება, რომ ეს გამოვიყენოთ ერთ კვებად და არა მთელი დღის კვებად, იმიტომ რომ მხოლოდ ერთ კვებად. კი, აი მაგალითად თუნდაც დილა დავიწყოთ,
სმუზი დავარქვათ, ან ხილის და ბოსტნეულის ბლენ არ ბლენ, მოკლედ სმუზი უფრო ცნობილია ხო? სმუზი დილას, იმიტომ რომ ჩაირთო საჭვის მონელება სწორად და შემდგომ ვაგრძელებთ რუტინულ კვებას ნაკლები, ესე თქვა, წახემსებებით, რადგანაც თუ ჩვენ არ გავჩერდებით და მთელი წელს განმავლობაში თუნდაც გავივლით ერთ ლუკმას, მივიწმებთ გამომივლით მეორე ლუკმას და ეს ხდება ხოლმე ახალი წლის პერიოდში, ჩათვალეთ, რომ მთელი დღის განმავლობაში ჩართული არის საჭვლის მონელება და სულ არის დაშლის პროცესი მიმდინარეობს და აშენების პროცესი, რაც უნდა მოხდეს დასაბალანსებლად, აღარ ხდება ხოლმე. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ დავიწყოთ საუზმეს მუზით, გავიდეს 3 საათი, 4 საათი და ნოყიერად ვისაუს, მოკლედ ვისადილობ და რაც მოუწევს და შემდგომ კიდე 3-4 საათში ან მაქსიმუმ 5 საათში სტანდარტული ნოყიერი ვახშამი თუ რაც მოგვიწევს. კი ბატონო, პარალელურად გავაგრძელოთ თორედ. კი. დეტოქს თქვათ კოქტეილებს მიმართავენ ხოლმე რამდენიმე დღის განმავლობაში ცხსმენია და აი ხშირად მე მიჩნდება ხოლმე ეს შეკითხვა. აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები არ ანგრევს ორგანიზმს. კი კი კი. იმიტომ რომ ბოლო პერიოდში თან ძალიან აქტუალურია რაღაცა მოთხოვნები ყველა ამაზე. კი, საუბრობს შესაბამისად, ხო ეს კითხვაც ჩნდება. თან გავაკეთოთ პარალელურად. ზოგადად მხოლოდ ერთი სახეობის ან რაღაც ჯადოსნურ სითხეთა დამოკიდებულება განსაწმენდად, ერთი რომ არ არის რეალობასთან ახლოს და მეორე რომ არის დამაზიანებელი, რადგანაც ასეთ დროს ხდება გადამშევა ორგანიზმის. და გადამშევის პარალელურად შეიძლება 10 დღეში ადამიანმა წონაშიც მოიმატოს და უარესადაც იგრძნოს თავი. ამიტომ ესეთი ერთფეროვანი განტვირთვა არავითარ შემთხვევაში არ არის რეკომენდებული და ჯობია რომ უბრალოდ ბალანსირებულ კვებას დაუბრუნდეთ. ესე იგი, ხო, დაუბრუნდეთ ჩვენ სმუზს. სმუზს რა დაუბრუნდეთ? მიახორციელები. მიახორციელები, კივი, რომელიც შეიცავს ძალიან ბევრ ვიტამინს და კივი შემთხვევით არ ყოქს მოტანილი, რადგანაც კივი არის ამ სეზონისთვის დამახასიათებელი და ზოგადად როცა ხილს მივირთმევთ, ჯობს რომ სეზონური იყოს. ნუ ბანანზე პრინციპში ყველა სეზონისთვის ამახასიათებელია და გემოს და სტრუქტურას ძალიან კარგს ანიჭებს, პლუს მდიდარი არის კალიუმით. კივს რაც შეეხება ძალიან ბევრი C ვიტამინი აქვს და ფორთოხალს დავამატებთ, იმიტომ რომ ასევე ფორთოხალს აქვს ძალიან ბევრი უჯრედისი. პრინციპში ხილულიც არის ეს დანაყოფები რაც არის და ასევე ეხმარება და კვებავს ჩვენ სასარგებლო ბაქტერიებს. ეს არ ვიცი ეკრანზე როგორ ჩანს, მაგრამ ძალიან ჯანსაღად გამოიყურება ესე ცოცხლადაც და აქ მომანდომა ერთი სულიმა რო დააგემო. ხო, ეს მოკლედ წესით გემრიელი უნდა იყოს. კი ბატონო, რაც შეეხება, უნდა დავაბლენდეროთ ახლა. ასევე გვაქვს შავი ქლიავი. ეს შეგვიძლია გემოვნებით დავამატოთ. მაგალითად შავი ჩირს უმატებენ ადამიანები, ვისაც აქვს ზოგადად მონელების პრობლემა და შავი ჩირი ეხმარება ნაწლავების შეკუმშვას და მოძრაობას და შემდგომ მონელებას და ამიტომ ძალიან კარგი დანამატი იქნება. რაც შეეხება აქ მოქვს მოტანილი გვაქვს დარიჩინი. დარიჩინიც ასე ვთქვათ, შემთხვევით არ არის. დარიჩინი გვეხმარება გლუკოზის დარეგულირებაში, სისხლში არეგულირებს შაქრის დონეს. და ამიტომ ესე ვთქვათ, კარგი დანამატია ხოლმე განსაკუთრებით და ასე ვთქვათ, უხდება კიდეც ახალი წლის შემდგომ პერიოდსაც. Ну, ესეც გემოვნებით, თქვენზე არის სრულებით დამოკიდებული. ეს ესე დესერტი რო გქონდეს, სიამოვნებით, ესე იგი. ხო, და თაფლი, თაფლი მათთვის, ვისთვისაც საკმარისი სიდკბო არ იქნება. და ენდომება რომ თქვა დაარმოდოს. ამ შემთხვევაში ცოტა დავამატოთ. ალერგიულობა აუცილებლად. თუ თაფლზე ალერგიული არის ადამიანი, რა თქმა უნდა, არ იქნება რეკომენდებული და სხვათა შორის არც დასჭირდება, იმიტომ რომ ბანანითაც შეგიძლიათ რა დაატკბოთ თუ საკმაოდ დაატკბობს ხოლმე. ეს მათთვის ქლიავის ჩირიც საკმაოდ დამატკობელია ხოლმე ხშირში. კი ბატონო, ერთ ქლიავის ჩირიც დავამატოთ. რო სხვადასხვა ესე ვთქვათ, მინერალების და ვიტამინების კომბინაციას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ყველაფერში არის განსხვავებული, მაგალითად, ნიახურში არის კავიტამინი, რომელიც ვთქვათ, არ გვხვდება ფორთოხალში და ასე შემდეგ. ანუ ეს არის პრინციპში ყველაფრის მიღებას შევძლებთ ამ ნარებიდან. შვენიერი და ჩვენ გვაქვს ასევე ჩიას მარცვლები. ჩიას მარცვლები, კი ბატონო, ჩიას მარცვლები მიჩნეული არის ზესაკვებად, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ფუნქციური საკვები არის და არ არის მხოლოდ საკვები და დამატებით აქვს რიგი მახასიათებლებები. ჩია შეიცავს ძალიან ბევრ ცილას და მცენარეულ ომეგა-3-ს, რომელიც ასევე ერთი რომ დაგვეხმარება მივიღოთ საჭირო ნივთიერებები და მეორე რომ ძალიან დიდი დანაყრები შეგრძნებას იგრძნება. და ანუ ფაქტობრივად ახლა რაც ვაკეთებთ, შედარებით დაბალ კალორიულია. კი ბატონო, ესეც ერთი ჩაის კოვზი, იმიტომ რომ მე ძალიან გასქელდება. ერთი ჩაის კოვზი და
თან აუცილებელია, როცა ჩიას მოვიხმართ, აუცილებელია, რომ იყოს სითხის შემცველ პროდუქტთან, ამ შემთხვევაში კეფირთან, რადგანაც ჩია იჯირჯვება და თუ მივიღებთ ესე უმის სახით, პირიქით ხდება ანუ ესე ვთქვათ ვიტამინებს და მინერალების გაწოვა და არა შეთვისება. ამიტომ ამ შემთხვევაში კეფირი დაგვეხმარება, რომ კეფირი სიტყვა იჯირჯვება პირველად. კეფირის გარდა თუ შეგიძლია რომელიმე სხვა პროდუქტი გამოიყენოთ, მაგალითად მაწონი. მაწონი უფრო სქელი იქნება და პრინციპში შეიძლება არასასიამოვნო დასალევი აღარ გამოვიდეს, მაგრამ კი ბატონო, შეგიძლიათ რომ იყოს არა დასალევი, არამედ რაღაც ესე ვთქვათ პუდინგივით შეგვიძლია რომ ესეც გავაკეთოთ. ამ ყველაფერში მე ვხედავ ერთადერთ რამეს, ჯამრთელობას. აბსოლუტურად ჯანსაღი რაღაც მოგვიგზადეთ. იცი რა მაინტერესებს? აი წყალი შეიძლება. აი რამდენი? კი, წყლით გავაცხელოთ. დეტოქსი. საკმარისია მეტი კეფირით მირჩევნია. კი, შეიძლება რომ სულ წყალში გააკეთოთ, მაგრამ გემოვნური თვისებები დაეკარგება, იმიტომ რომ კეფირში უფრო კარგად აღიქმება. და მოკლედ და ბოლოს ავდგებთ ამ ბოლოს რაც დარჩა არის კი ბატონო ავდგებთ ახლა მოკლედ სოფო უღრმესი მადლობა შენ აი ესეც საინტერესო რჩევებისთვის მე მესმის რომ ძალიან მოხმარია ახლა ნაბახუსებზე მყოფ ერს უთხრა რომ ჯანსაღის მუსით გააგზავნეთ თქო მაგრამ ჩვენსაც აუცილებლად ვაკეთებთ და გთავაზობთ რა თქმა უნდა ამ ყველაზე მნიშვნელოვან კვებას რა